სულ ასწავლ რაღაც ძალდატანებითი და მოვალეობის მოხდის მიზნით არ ვართ. რავი მე, კაია. პირობები ყველანაირი პირობებია შექმნილი. ახლა პირობები საქართველოში ისეთი არსად არაა. ნორმალური რა, ბევრი რამე შეიძლება გვაკლია, მაგრამ არის ნორმალური პირობები. უფრო უკეთესიც ვიქნები, უკეთესი იქნება. პრობლემები თუ გვაქვს რაიმე, მაგალითად ზოგიერთი ეძახის, რომ არის ძალიან ბევრი პრობლემა ინსტიტუტში. თქვენ? კი, აი კოსტუმები გვჭირდება, რაღაცები, გაფორმებები, რაღაცები, მაგრამ ნუ არც იმისი მეტი არ გვაქვს. ვთქვათ საბათ და. რას გვეტყვი? აი შენი მეგობარი იძახის, რომ აქ ძალიან ბევრი პრობლემაა, მაგალითად. შენ რას გვეტყოდი? ამ მთაში საშინელი სიცივეებია ელემენტარულად. პროსტა რა სპეციალობა სადაც უნდა ვიყოთ ცეკვის ჩუსტები და სპორტულებით ვართ პალტოებით, ასე რომ ვთქვა და კურტკები და რაღაც ეს შეფუთულები ვატარებთ რეპეტიციებს, რაც მართლა არ შეიძლება იყოს რა მსახიობ შესატობის ლექციაზე. მართლა შეუძლებელი პირობებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ პირობებში მაინც რაღაცას ვაკეთებთ და მაინც ვმუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა პირველ რიგში რომ ეს საქმე გავაკეთოთ. იმიტომ რომ ჩვენი სულიერება, ჩვენ სულიერებას ვემსახურებით, ხო? ჩვენ ყველა დღეს ღობით ყოველ შემთხვევაში ენთუზიაზმზე ვმუშაობთ. თავისთავად მე ჩვენ რა ჩვენ სტუდენტები ვართ, დღეს ღობით ყველა რა საქართველოში ხელოვანი ხალხი ყველა ენთუზიაზმზე მუშაობს, ხო? ხომ არ ნანობ რომ ხელოვანი ხარ? როგორ? ხომ არ ნანობ აი ამ პროფესიას? რომ აი არა. მიუხედავად ამდენი პრობლემა გაქვს და მაინც არ ნანობ. გინდა რომ იყო ხელოვანი. თავისთავად ახლა რო ვაბარებდი რაღაცა თავისთავად ვიცოდი რომ დიდი პრობლემებია დღეს მით უმეტეს საქართველოში ხელოვნებაში განსაკუთრებით ამ სფეროში და თავისთავად მე მზად ვიყავი რომ თავისთავად ძალიან დიდი პრობლემები მექნებოდა, ძალიან დიდი წინააღმდეგობები მექნებოდა ცხოვრებაში, მაგრამ მაინც ვარჩიე და მთელი ცხოვრება შემიძლია ვემსახურო როგორც იქნება რა. აი ჩვენი სახით არსებობს პატარა თეატრი ხო ჩვენთან. და რაღაცებს ვაკეთებთ, რაღაცები იდგმება და ძალიან კარგი იქნება თუ ახალგაზრდობა დაინტერესდება და მოვა. ეს ჩვენზეა დამოკიდებული ძალიან ბევრი და რა მინდა კიდევ ვთქვა, ის რომ ძალიან მოძველა ეს ყველაფერი და ეს დავუშვათ ერთი და იგივე ოტელო, რომეო და ჯულიეტა, რაღაც, აი თუ უნდა იყო ზაფხულში ჩამოსული სხვათა შორის ბათუმში და ნანუკა. აი მონოსპექტაკლებზე მინდა ვილაპარაკო, ძალიან შესანიშნავია რა. შეიძლება შენი ასე ვთქვათ სულის ტკივილი გამოხატო, არ არის აუცილებელი რომ რაღაც ძალიან ძვირიანი დეკორაციები იყოს და რაღაც ეგ 300 000-იანი და რაღაც კოსტიუმები არა საჭირო. შეიძლება ერთმა კაცმა ითამაშოს ისეთი სულის ტკივილი გამოხატოს, რომ აი დაჩრდილოს კიდეც ეს რო ვუშვათ 10,000 დოლარიანი სპექტაკლი და აი მილიონებს რო ხარჯავენ რა. ეხლა სწავლის პერიოდში გაქვთ თუ არა რაიმე გაკეთებული სპექტაკლი ან თეატრი ან რამე და თუ გაქვთ ჩაწერილი და თუ შეგიძლიათ რომ მაშინ კი, ჩვენ ესე იგი ახლა გავაკეთეთ საკურსო სპექტაკლი პატარა უფლისწული და არა ეს გაშუქდა რა თქმა უნდა ტელევიზიაც იყო, აჭარის ტელევიზიაც იყო, რაღაც ტელევიზიები, იმიტომ რომ მაქსიმალურად გაშუქდა ახლა სტუდენტური დღეებია გახსნილი, ჩვენ გავხსენით ისე ვთქვათ, პატარა სპექტაკლი ანტუან ეგზიუპერის პატარა უფლისწული. შესანიშნავი სპექტაკლია, რა ვიცი თუ გვესტუმრებით და ნახავთ, ალბათ ამ დღეებში გვექნება, ხო, იმიტომ რომ ჩვენ ვთამაშობთ მაქსიმალურად, ესე იგი კვირაში სამი სპექტაკლი გვაქვს და კიდევ ესე იგი რა თქმა უნდა პარალელურად ახლა მე ვარ თითების თეატრში კიდე და იქ ვაკეთებთ კიდე რაღაცას. ახლა გასტროლებზე ვიყავით ინგლისში. რა ვიცი, ძალიან ასე ვთქვათ, მაყურებელმა რაღაცნაირად ძალიან გაკვირვებით მიიღო და რაღაცა და შეიძლება თითითაც აკეთო ის, რაც შენ დაუშვათ შიდა განადგინა. კიდე ძალიან საპასუხი როცა უკვე თოჯინას კიდე მეხელს ის იმდენამდე უნდა გაასაცმელო მაყურებლისთვის იყო დამაჯერებელი და და ეს უნდა დავამატებ, რომ ესე იგი შენ თამაშობ შენა რა, მე დაუშვათ ვარ. და პირიქით ეს მე უნდა ჩადო იმ თოჯინაში ხეში, უსულო საგანში და გააცოცხლო. აი შესანიშნავი პედაგოგია გივი სარჩიმერიძე პირველ კურსზე რო ვაბარებდი, ასე ქსოვილი იდო და აიღო და ისე გააცოცხლო და ისე ითამაშა, მე ვთქვი, ალბათ ცოცხალია მეთქი რა. ამის თქმა მინდა რომ ენერგია ესე იგი ჩადო, შენგან გაატარო და გადადო თოჯინაში. ესეც ესა მაქსიმალურად ენერგია იხარჯება ამაში და ყველაზე მეტად ენერგია იხარჯება, ნუ მე მოშლილები იმაზე რომ სპექტაკლი გაიდგმება რაღაცა და რაღაცა და ვერ ვაკეთებთ ვერაფერს. რეპეტიციებზე ვხარჯავთ იმ ენერგიას, რაც ნუ მთელი წლის განმავლობაში დაგროვილი გვაქვს და რაღაცა და ეხლა ამ წუთას თუ შეგიძლიათ დახარჯოთ ენერგია, აი თქვენ დაგროვილი და ამდენი პრობლემა და ყველაფერი. აბა რომელიმე როლი განასახიერეთ თუ შეგიძლიათ. ეს არა, ესე მსახიობისთვის რომ ესე დაკვეთით ვერასდროს ვერ გააკეთებენ. მაშინ შევიდეთ ინსტიტუტში და გვაჩვენეთ რას აკეთებთ თითოეულ მათგანი რა საქმიანობ. ჩვენ ახლა ოსტატობა გვიტარდება რომელ საათზე 12 საათზე ხო? ხო, შეგდით შემობრძანდეთ და გადაიღოთ. ჩვენ ისე რომ მიცოდეთ დილიდან ვხარჯავთ უკვე ენერგიას, იმიტომ რომ მოქოქილი ვართ უკვე ამაზე, რომ აა ენერგია უნდა დახარჯო და დილიდან ვხარჯავთ ამ ენერგიას და თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ საკმაოდ ენერგიული სპექტაკლი გვაქვს. ენერგია არ გვაქვს დახარჯული და გაგიმართლეთ რა ენერგია რო არ გვაქვს დახარჯული და რომ მოხილოთ დღის მეორე ნახევარში უნდა გვიხილოთ. კარგით. შესანიშნავი და ნიჭიერი ახალგაზრდები არიან ამავე ინსტიტუტის თოჯინებისა და დრამის ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტებიც, რომლებსაც ეხლავე ვეწვევით. ესე იგი აქ რეპეტიციის პროცესში, როდესაც ვიღალებით, ვინც თავის მოდუღება, ჭამა, რაღაც ყველაფერი. ესე იგი ჩვენ სამზარეულო. გავიგეთ ჩვენ ყველაფერი. გადავიდეთ იქ სცენაზე. კაი, არ გინდა, მეტი არ გინდა. პირველი სიბრტყე გამოვიყენეთ, ნუ არის მესამე სიბრტყეში ვხორობ მუშაობ.